საერთაშორისო სპორტული შეჯიბრი ქართულ და აზერბაიჯანელ ჟურნალისტებს შორის ღონისძიება კლუბ 71-ში მოიწყო და მასში 12-მა ჟურნალისტმა მიიღო მონაწილეობა. ტურნირისთვის თბილისი აზერბაიჯანიდან 6 წამყვანი ტელეარხის 6 ჟურნალისტი ეწვია. ჟურნალისტები ერთმანეთს პირველობისთვის კლდეზე ცოცვაში ცურვასა და თანაშორებზე ვარჯიშ შეჯიბრებოდნენ. შეჯიბრში გამარჯვებულებს სპეციალური პრიზები გადაეცათ. კომპანია სოკარი ყოველთვის მხარს უჭერს ქართულ სპორტს ჯანსაღცხობრების წელს და ეს ტურნირიც ჩვენთვის ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი ტურნირი იყო და კომპანია სოკარს მომავალშიც აქვს გეგმებში რომ მსგავსი ტურნირები ჩაატაროს. ძალიან საინტერესო ტურნირი გამოვიდა. თვალსაზრისით რომ დავმეგობრდით ჩვენი მეზობელი ქვეყნა აზერბაიჯანიდან იყო ჩამოსული ჩვენი კოლეგები ჟურნალისტები ოპერატორები გავიცანით იმეც ვიქონიებ რომ ტურნირი ფართო მასშტაბიან სახეს მიიღეს